ინტერესად ჩართვა გველოდება პირდაპირ ეთერში, ახლა უნდა გავესაუბროთ ადამიანს, რომელსაც მე პირადად სტუმრად ვეღარ აღვიქვამ ხოლმე, იმიტომ რომ ჯერ ერთი მადლობა მას იმისთვის, რომ ყოველთვის გვისმენს, ყოველთვის გვირეკავს პირდაპირ ეთერში, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ ვურეკავთ მას, ბატონ გრიგოლ ჩიგოგიძეს, იგივე გრიშა მასს უნდა ვესაუბროთ პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ პიონერ ფილმში დღეს 13 საათზე იწყება ერთ-ერთი ფილმის გადაღება, თუ რასთან დაკავშირებით და რატომ ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ბატონი გრიშა მასს იკვეთყვის. დილა, მშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა. პიონერი ფილმი ვარსკვლავოსანი სტუდია. მოგესალმებით, როგორ ძანდებით პირველ რიგში? მადლობა. ეხლა რა გითხრათ? დღეს ჩვენ უკვე შევიკრიბებით 12-ის ნახევარზე. დიახ. თანაც დაბავშვურ კინოგზასთან მუშტერეთის პარკში. იქნება ძალიან საინტერესო გადაღება, ვინაიდან კინოს უსრულდება 120 წელი და პირველი კადრები ზუსტად მემა ლუნერებმა, ავგუსტელოი ლუნერმა გადაიღეს კინიგზის ადგურში და აი ეს კადრი ვინა გავიმეოროთ. დიახ. ჩვენი ბავშვები სწორად იქნება რაღაც განსაკუთრებული ფორმებით იქნებიანო კოსტიუმირებულებიო, ხო? ხო და აი ახლა ფანჯარაში ვიყურებოდი, თავარია არ თოვდეს და არ წვიმდეს და კინოგამძლეები გავხდით, იმიტომ რომ გუშინა ძალიან დიდი ორიზმებზე ვიყავით პოლონელებმა რაღაც ბავშვო სახლი გასმეს და იქიყავით იმ სიტუაციაში და მე მგონი დღესაც უკვე შევეგუენთ ჩვენი ბავშვები. მე შემიძლია დაგამშვიდოთ და გითხრათ ნამდვილად, რომ სინოპტიკოსები გვპირდებიან, რომ დღეს არც თოვლი იქნება, არც წვიმა იქნება, ნუ სიცივე იქნება, რა ვქნათ, ზამთარია. ხო ვიცი, ესე მოვიმარაგეთ ჩაი, ჩაიდანიც მიგვაქიკა, რომ რაღაცნაირად ბავშვებმა გაძლონ. ეს იქნება ჩვენი ყოველ წელიწად პიონერ ფილმში 28 დეკემბერს იმართება ხოლმე კინოს დღე. პლუს ახალ წელზე იმი დაიწყეს, უკვე გვექნება რაღაც ძალიან ლამაზი, იმიტომ რომ კინო უსრულდება 120 წლის. და გახსოვთ ალბათ, რომ კაპუცინების ბულვარზე გრანდ კაფეში გამართა პირველი სეანსი ფილმისა და ყოველთვის ეუბნები ბავშვებს ხელოვნების არც ერთი დარგი არ არის დადასტურებული, როდის შეიქმნა. ერთადერთი არის კინო, რადგანაც არსებობს აფიშები, არსებობს ბილეთები და ნუ რამდენიმე ხნის წინაც უკვე ცოცხალი ხალხი ალბათ 20-30 წლის წინაც, მაგრამ ახლა უკვე ხოლო დოკუმენტები გვაქვს, რომ აი კინო გაშვებული იქნა ზუსტად 28 დეკემბერს. ეს იმ დროს იმ საათზე, 17 საათზე ვიცხებ ხოლმე ამ ზეიმს და აი ეს ფილმის პრემიერად გამართება და ის ნერვიულობს, გუშინ საღამოს ყველაფერი ჩავაწყეთ მანქანაში, ეს არის რაღაცა ქუდები, შრაპები, პარიკები მოუნახეთ ბავშვებმა და პირველი ფილმი არის ჩვენი ძალიან კარგი გოგონასი მარი გარსევანიშვილი და ძალიან ნერვიულობს, ისე მოწმებული გუშინ რეპეტიცია რკინიგზაზეც გაიარეს, ისიც იქა ვაგონებში ისხდნენ, როგორ უნდა გაკეთეს, გავაკეთეთ იმ ქალაქის დახასია და სათაური რომ სადაც ეს ვაგონები შემოა, მოკლედ ვფიქრობ, რომ რაღაცა გამოგვიო, ერთგვარად ძალიან. ყოველ შემთხვევაში, ბატონო გრიშა, ლუმიერების მატარებლისგან განსხვავებით, მატარებლის მუშტაედის ბაღში, ბაქანზე შემოსულ არავის შეაშინებს დღეს უკვე და ბავშვები იმედი მაქვს, უფრო მეტი ხალისით მოეკიდებიან ამ ფაქტს. დირექცია ძალიან თბილად კარგად შეხვდა და მგონია, რომ რაღაცა გამოვა და მინდა რომ მოვა. გამოვა. მე მინდა ხოლმე მშობლებიც მოვლენ. ჩვენც მოვალთ, ბატონო გრიგოლ, არაა პრობლემა. ფუშფუშელაკაბებით. კინორეჟისორი თენგის ვთხოვე თენგის რომ მოდითხო და ის თენგიზის მოდის მოკლედ და ექნება ძალიან საინტერესო გადაღებები. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებთ, მოკითხვა ბავშვებს პიკის საათისგან და დაგემშვიდობებით გრიშა მას. ოდარვაში გელოდებით, კარგად იყავით. დიდი მადლობა, ნახვამდის. კარგად ზადებოდეთ, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბატონ გრიგოლ ჩიგოგიძეს ვესაუბრებოდით და ვისაუბრეთ იმ ფილმის შესახებ, რომლის გადაღებასაც იწყებენ დღეს.